William Eurems განცხადება გააკეთა, მაგრამ ძალიან უსეთი და თქვა სტალინი იყო დიდი პიროვნება, რომ სიშოთ იბადებიან. მაინტერესებს თუ დაეთანხმებით ამ მოსაზრებას თქვენ და თქვენს ანუ თქვენს მიგაშენს რა რუსეთი არის თქვა. Კარგი მეზობელი ეს თქვა და უნდა გიყვარდეს ესე თქვა და სტალინზე რა ვიცი. აუჩი, მე როგორც პირველი კიში ქრისტიანი ქვეყანა რუსეთი, ფიქრობ რა უნდა იყოს ჩვენთვის. ახლა თუმცა ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე ძალიან ცუდი ფაქტები ხდება, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ ხალხი უფრო თბილად არის ერთმანეთში დამოკიდებული, რუსი ხალხი და ქართველი, და პოლიტიკა აქუჭებს ამ ყველაფერს და ძალიან ცუდია. Da, რა ვიცი, მაინც ვფიქრობ, რომ უნდა ვიყოთ ასე თუ ისე ახლოს და დათბოს ურთიერთობა. Da, თქვენი აზრით, პატრიარქის ეს თქვა და ესეთი განცხადებები, აქტივობები, ხო, თქვენ ესე ჩასვლა დადებით გავლენას მოახდენს? Მე პატრიარქის მედან დიდ პატივისამას გამოხატო, მაგრამ ზოგადად გონია, რომ ეკლესია პოლიტიკაში არ უნდა ერეოდეს. Zogadat, თუმცა პატრიარქს აქვს თესდაობით იმხელა ძალა, რომ რასაც იტყვის, ხალხი ალბათ გვერდით დაუდგება ყველანაირად და დაუჯერებს. Da, ეს კარგია ალბათ, კი არა კარგია, მაგრამ მაინც გონია, რომ ეკლესია ცალკეთებმა უნდა იყოს და პოლიტიკა ცალკე. Ვერ ვიტყვი სტალინთან მიმართებაში რაღაცა კონკრეტულს. Mi azrit magashi rau dasavletshi ganatlebis miglobashi tsudi araferi ara. Svanairot ubralot arts gam. Anu aretankhvebit kho ame? Ara, aruetankhvebi ek chota tsudat arina tkomi, magra. Aru itsi ridan gamomdinari ambobs ekho tkvengan mes. Magas patriarkhi da meki ara, men mteli msokhlio aghiarebs, rom Stalini genialuri adamiani. Tot ăsta s-a patriarhul politicași arună ereu, ce mi a zis, magram. Arișem tchoibi ruța magis gare și argam de la Sakmera. Anu patriarhul politicași ragați, ragați temeți asta pe lume, da, tavisi ce are. Da, este mai sistem, arăta mai ce are, sa patriarhul, pa drusa ta nu te poate. Da, la super, vargă, tu ai. Da, nu te vei vrea, tu chiar te vei da mine, tu are și gans, ca de pe bizga, că te pula să-mi fac. Sa patriarhul, da. Religiuri წარმოადგენს ფრიდან. Უბრალოდ ვიტყვი, რომ მე ასეთ ორიენტაციას არ ვეთანხმები. ვინც არ უნდა თქვას ბელადი კარგიაო, მე ვერ მივიღებ. Იმიტომ მაგ კაცობრიობის წინაშე ჩაიდინა დანაშაული. ვის არ უნდა რუსეთთან კარგი ურთიერთობა? Რა რაც რუსეთმა საქართველოს წინაშე ჩაიდინა, ამას არ აქვს არანაირი გამართლება ეს ვინც არ უნდა თქვას. Ჩვენ რო რელიგია თავის სიმაღლეზე იდგეს, განა ასეთი ცუდი იქნებოდა ცხოვრება და განა ასეთი გაუგებრობა იქნებოდა? Მაგრამ რელიგია აქტიურად გაუკუღმართა 70-წლიანი ჯოჯოხეთის დროს. Მე ცუდს არაფერს არ ვხედავ განათლების მიღებაში. Საერთოდ ევროპაში და ევროპული კულტურა ჩვენ ნამდვილად გჭირდება. ხელი შემშლელს არ არის, იმიტომ რომ ჩვენც ევროპელები ვართ აქტიურად. პატრიარქი შეიძლება ძალიან ბევრი ვინმე პატივს ცემს საქართველოში, მას კარგი ავტორიტეტი აქვს ყველაფერი, მაგრამ ვინც არ უნდა თქვას, ვინც არ უნდა თქვას, ცივილიზაციის აკვანი მაინც ევროპაში ირწევა დღეს, ჩემი აზრით. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის. თქვენ არ ეთანხმებით პატრიარქს? ახლა როგორ გითხრათ, ეხლა ცოტა უხეში გამოდის, რომ პატრიარქს როგორ არ ეთანხმები, ვინახარ კრეხელი ხარო კეთყვიან. მაგრამ როგორ გითხრათ, რა დონე იყო, აი რელიგიური აღზრდის დონეც უფრო მაღალია. იქ რო კარგია, იმიტომ წავიდა პატრიარქია იქ უკურნალო, ხო სწორია? იქ რო კარგი არის, ის კულტურის ნაწილია. იმიტომ ეს სამედიცინო კულტურა არის უმაღლეს დონეზე აყვანილი. Და იმან შეუნარჩუნა მას სიცოცხლე. Და მან ძალიან კარგად იცის ევროპული კულტურა რა დონეა ის და როგორ აღგვემატება ჩვენ.